ბიჭო, ფერი მინდა პირდაპირ უძახო და უთხრა და გაუძახე მეიტანოს თუ ის ფულები ყველაფერი მეიტანო. ვერ აძლევს მაგ ბიჭმა მიმართულებას და მიცემს სხვა. ფერი იმ ფულებს მე წამოვიღებ შენსაც შემოგცემ. ხო, რა პრობლემაა? როგორ იყო მოიგეს? მიდობრო ფული მოგვცა, რა ფერი იყო ეს აი ამბავი. ჩემი თავი იყო იქიდან ახსენები. მე ვიცოდი აი 1800 ლარას უნდა გაწებულიყო. შენ არ ჩამაყენე საქმე. შენ და გადაწყვიტო 1500 ლარას. ხო, ახლა ჯამ ადექი რა, მაი ფული რაცა დარჩენილი ზემოდან 1800 ლარზე რაცა დარჩენილი ასწორებ რა ბოლომდე. აპრაველია რატომ მიეძიბრა დაგერე ველამდე ჯერ მოგი ეგ რაღაცა უნდა დამერეკა, უნდა მეკითხა. და ბოდიში. ბიჭო ეხა შენ პატრონ, ბოდიში ვის უნდა შენი ბოდიში კაცო, მე ვაკმაყოფილდება ბოდიში. ჯერ 1800-ში რომ რო უთხარი კაც, ხედი, ყველასაც მეკითხება შენ. ფულთან მემართებაში ხარ ცუდად. ყველაფერს იყიდებ სიმონ ფეხებზე, ეს ფული შენი რო არაა. 200 რომ მიეცი 100 უკან გამოარ. ბავშვი ვინც ჩემი ეს ფულები რაც ვერ ვიმარჯვებდი, რომ მიგავს და მოგავს ბიჭო. შენ თვითონ გოიმიხარ, შენ ჩემის და სხვებს როგორ არ გოიმიხარ. შენ ბავშვი რო იტყუები და მათუები, შენ ჩემის და მოგი პატრონს ბიჭო. გაგი ეხლა. შენ ხარ ბიჭო ბავშვი. ხელი გაწიე ბიჭო. ხელი გაწიე ბიჭო. ხელი გაწიე, ხელი გაწიე რა. ეს რო იცი ბიჭო, ჰა? საწილოს გეხარ, მატყუებ ახლა ბიჭო კიდე. გაასწორე ეხლა 1800 ლარი. იგიც არ უთქმიათ რა მისატანია მახო რა კონტეინერი. და რასაც ვერ ამბობ სხვაზე ხარ, მაგრამ იმ ფერასაც ამბობს რომ ვითომ არ ერგება რომ მიიტანოს კონტეინერი. ბიჭო მე ვეტყვი და ელიშერას მაგას მეთქი რომ მე ასე და ასე მე საიდან გავაკონტროლებ ახლა ის რა გადაწყვეტილებას მიიღებს სიმონ ხო? 11 ახლა რო გამგავ შენც 350 ლარზე რამდენი ლარია? ვარგა და ეიკიდე და ცემი 100. ესე იგი 11 თვე ჰქონდა მაგას გადასახდელი. მაგას აქ 5000 ლარზე მეტი მოსაცემ. თუ ფულს ჩარიცხავს მე იხმარე ძმაო შენ მაგი, მე ჩემთვის მან მაინც დაკარგულია გამიგე? წელიწად ნახევრამდე მაინც ჩასარიცხი აქვს რა 5 წელიწადს მართლა ხო არ გადავახტიებ ბიჭო. და მაგას მე ველაპარაკე და მე შეგაძლებიებ რო გადაიხადო მეთქი. ხო. მე იმას ვიზამ მაგას. რაფერ გადაიხდი და შენ დაანებე თავი ახ. უპასუხი გერგე და უთხარი ედო დაგირეკავს და ედო და გარიცხავ ხო. ხომ არ ვეტყვი რომ ფული აღარ მეიტანო და კონტეინერი დამიტრიო, რაზე ვეტყვი, იგიც მეიტანოს და იგიც მეიტანოს. მაგას გოუმახვილე ყურადღება კონტეინერზე, კაროჩე საიდანაც უნდა იქიდან მეიტანოს რა. ხო, რაც შეეხება მაგას ახლა წელიწადნახევარი მაინც აქვს ნამუშევარი და ბიჭო თვეში ქონდა 350 ლარი მოსადანი. წელიწადნახევარზე 5000 რაღაცა ლარი გამოდის. კაი. ხო და მაი ევიდა ეგ 15000 ლარზე. თუ има 24000 ლარზე. ტელეფონზე გელოდება, მოურეკე, ანგარიშის კოდი მიეცი და მერე მე გამომირიცხ. ფოსტოს ეუნება, ბიჭო იგივე თქვენო ჩვენზე რა ორივეზე. გურდებიო გიბარებო, კაროჩეო. ხო და იგივე რა ქვია, არ გადადიხართ და მე ვარ ვატვეჩეო და მე გადაგიყვანთო, გიგე? ხო რა გვჭირსო ჩვენო ბიჭო, შენი გადაზაყვანი გადმაზაყვანი ჯერ მე ერთიო და მერე მეორე რას ქვია, ქურდები გვიბანებო და შენ რას ამბობ? ვემალებითო ბიჭო, ვართო მაგას ამბობო? რაო ბიჭო, რა გითხრა, ერთ ჯეირანაზე მაქვს ფული ჩასარიცხი. შენ ბიჭო უეჭველის მნიშვნელობა ესე გესმის? ა? რა, უეჭველის მნიშვნელობა ესე გესმის მეთქი? ჩალიჩო ძმა და 6 საათზე მომიტანებენ და დაგირიცხავ. გადასარიცხი მაქვს ჯეირანასთან. სად აგდიხარ ბიჭო? სახლი. შენ შენს კეთილებს, გეგე შენ შენ არ გითხარი ბიჭო დღეს 300 ყველა დაურიცხე მეთქი ჯერ რატომ მიაკელი 350, მაგრამ მერე რა იყო ბიჭო კიდევ 100 რომ მიგიკლია ბავშვო დილით მომიტანე ის ფული თუ არ მოგ გაიგე? კი, თქვენ დაშვებით. ეიდე ბიჭო შენ არა.